მაზისუბანში კომპაქტურად ჩასახლებული დევნილები დახმარებას ითხოვენ. 37 ოჯახი წყალკანალიზაციის სისტემის გაუმართავობის გამო გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. იძულებით გადაადგილებული პირები იშიშობენ, რომ შექმნილი ანტისანიტარიის გამო შესაძლოა ინფექციური დაავადებებიც გაჩნდეს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. გადმოვიდა აქეთ სამზარეულოსკენ წამოვიდა ეს მთელი ეს ფეკალური მასის ჭუჭყიანი მასა და მეზობელი ხო დაიტბორა საერთოდ. მსგავსი პრობლემის წინაშე 165 ბაგაბაღის შენობაში ჩასახლებული დევნილები თითქმის ყოველკვირეულად დგებიან. შენობის წყალკანალიზაცია ცენტრალურ სისტემასთან შეერთებული არ არის, რის გამოც დაბინძურებული წყალი ოთახებშიც ამოდის და ეზოშიც მიედინება. იძულებით გადაადგილებული პირები ამბობენ, რომ ზაფხულის დადგომის შემდეგ მათი მდგომარეობა კიდევ უფრო გაუსაძლისი გახდა. მთელი ერთი 2-3 თვეა ეს კანალიზაცია ეზოში მიიდის όπως მდინარე. და სუნი ფანჯრებს ვერ ვაღებთ, ვიხრჩობით. აგერ უკვე სახლში შემოგვივიდა, იმ დონემდე არ გაატარა იმ ტრუბებმა, იქ რაღაცა დალუქულია თუ რა ხდება ვერ გავიგეთ. ჩვენი ძალებით რაღაცას ვახერხებთ და წმინდავთ, მაგრამ ბოლო-ბოლო დაადგინდა, რომ ეს ჩვენი საკანალიზაციო ქსელი არასდროს არ ყოფილა შეერთებული ცენტრალურ კოლექტორთან. ჩვენ ამის გამკეთებელი ვერ ვართ. კომპაქტურად მცხოვრებ 37 ოჯახს სასმელი წყლის პრობლემაც ხშირად ექმნება. საკანალიზაციო მილების მტყობრიდან გამოსვლის დროს რამოდენიმე დღით სისტემის გათიშვა ხდება საჭირო. წყალი კედლებში ჟონავს და შენობას აზიანებს. სადღაც ალბათ ჟონავს ეს წყალი და სახეზეა. გუშინ, როდესაც ეს კანალიზაციის პრობლემა იყო, აქაც ამოვიდა ეს კანალიზაცია. კედლები თანდათან ფუჭდება, იქ საერთოდ ვერ ვხმარობ წყალს, ქვევით იატაკზე წყალს ვერ ვასხამთ, იმიტომ რომ ჟონავს, გამოდის. აი ესე უწყლოდ ვცხოვრობთ, პირველყოფილი მდგომარეობაში ვართ. აფხაზეთიდან დევნილი 37 ოჯახი ამ შენობაში 2 წლის წინ შეასახლეს. მიუხედავად იმისა, რომ ფართები საკუთრებაში აქვთ გადაცემული, იძულებით გადაადგილებული პირები ამბობენ, რომ საკუთარი ძალებით ასეთი მასშტაბური პრობლემის მოგვარება არ შეუძლიათ. უმრავლესობა ახალგაზრდები უმუშევარია, პენსიონერებია, მარტოხელებია და უმწეოთა კატეგორია არის. და ესეთი საშუალება ვის აქვს, როცა დევნილი შემწეობა 28 ლარია, პენსიებიც იცით და უმუშევრობა, ნუ ახლა ჩვენ შესაძლებლობას ნამდვილად არ ღემატება კანალიზაციის მოგვარება, მით უმეტეს ეს კანალიზაცია არის თავიდან გასაკეთებელი. დევნილების მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია ყველა შესაბამის უწყებაში აქვთ. ისნის რაიონის გამგეობაში აცხადებენ, რომ წყალგამანაწილებელ კომპანიასთან პროექტის შემუშავებაზე მოლაპარაკებებს აწარმოებენ, რის შემდეგაც მისი ღირებულებაც განისაზღვრება. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოდან სპეციალური დადგენილების მიღების შემდეგ კი თანადაფინანსების საკითხზე იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროში იმსჯელებენ. პრივატიზებული არის უკვე, დაკანონებული აქვს. მათ პრობლემებზე მუშაობა არის ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენცია ამ შემთხვევაში. უბრალოდ ჩვენი მხრიდან ჩვენ მზად ვართ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად თანადაფინანსება გავუწიოთ ამ დევნილებს პრობლემის მოგვარებაში. პროექტის მომზადების შემდეგ გვეცოდინება დაახლოებით მიახლოებითი ხარჯტაღრიცვა თუ რა თანხებთან იქნება დაკავშირებული და ამის შემდგომ დავიწყებთ უშუალოდ დევნილთა სამინისტროსთანაც მოლაპარაკებას და ბუნებრივია ჩვენ ჩვენი რესურსებს მაქსიმალურად ჩავრთავთ. ისნის რაიონის გამგეობასა და იძულებით გადაადგილებულ პირთა სამინისტროს შორის დაფინანსების საკითხზე მოლაპარაკებები უახლოეს დღეებში დაიწყება. მხარეები იმედოვნებენ, რომ დევნილების პრობლემების მოგვარება წლის ბოლომდე მოხერხდება.